ეს წარვადგინეთ ბატონი დავით კაიკაციშვილი სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობაზე. ბატონი დავითი წლებია უკვე ამ მიმართულებით მუშაობს, როგორც სამინისტროში, ისე სააგენტოში. მთავარია მიზანდასახულობა, შრომა და რა თქმა უნდა პატიოსნება. ამ კრიტერიუმებით არის და ამ თვისებებით არის ის გამორჩეული სხვებისგან, ამიტომაც სამინისტრომ, მინისტრმა პირადად გადაწყვიტა ამ მნიშვნელოვან თანამდებობაზე მისი გამწესება. მე მას მინდა წარმატება უსურვო, წარმატება უსურვო სააგენტოს და ვფიქრობ ის მიზნები დამოცანები, რომლებიც ჩვენ დღეს დაუსახეთ მას, უახლოეს პერიოდში იქნება საკმაოდ წარმატებულად შესრულებული. დიდი პატივი და პასუხისმგებლობა ამ სააგენტოს ხელმძღვანელობა. მეც და თანამშრომლებმა ზუსტად ვიცით, რომ ჩვენს გადაწყვეტილებებზე არის უამრავი ოჯახის ბედი დამოკიდებული. აქ გატარებული წლები მაძლევს იმის თქმის შესაძლებლობას, რომ ზუსტად ვიცი რა პრობლემების და გამოწვევების წინაშე ვდგავართ და რა არის გასაკეთებელი მათ გამოსასწორებლად. მომავალ წლებში გაგრძელდება ის პროგრამები, რაც დაგვეხმარება დევნითა განსახლების ტემპის გასაგრძელად და საბოლოოდ იმ მიზნის მისაღწევად, რა მიზნებიც აქვს დასახული სააგენტოს.